ჯერჯერობით 1-0-ია როგორც აღმოჩნდა სერიაში. ავარდა ბურთი ცენტრში და შვილიან რდენო თვალი ახლა დრამრაითის შეტევას აიწია გაუშვა და ჩააგდო პირველი ორი ქულა. მცირედით შეამცირა 4 ქულამდე ჩამორჩენა, მაგრამ საბოლოოდ ოსტინა ფრიმენზე შემოიტანა ბურთი, დრამრაითი უდგას. კარგი იყო ფრიმენი. ისევ ტურძილაძე. ჩააგდანება კომფორტულად შესვლა ფარზე. ოთლაძე და ჯერჯერობით ასეა. თევაძე. კარგი შესვლა და წინვალე და გადაიმისამართებინათ კალათში არ გამოვიდა, გატანა პერიმეტრზე და ცინცაძე. თოთლაძე ეთამაშება, კარგი პასი, მაშვილი, ცინცაძე უდგას. გადაკიდა ბურთი და ჩაეშვა კალათში. კიდევ ერთი ჩაჭრა. კარგი იყო ოსტინი და სწრაფი გარღვევა. ხო, მე ვაპატიეთ, მე 7 არა, მე 6 ადგილოსანი იყო. ორბი. და მურის 3 ქულა. მეხუთე იყო. ავირიე ციფრებში. აქ აროშიძის და გადამისამართა კიდეც კალათში ორ ქულიანად გარდასახა. მაკოლის სამიანი რა. ტურძილაძე ყურადღებით მომოტანა პერიმეტრზე, ომაშვილი სამიანი და როგორი მოქმედებს უკვე დარჩენილ დროში თსუ. კარგი პასი ფევაძის დავიდა ნორბის უპირატესობა 56-56 ფრიმენმა საპასუხოდ გასი ტურძილაძეზე, კარგად უდგას ბელი. როგორი ისევ უნდარიძე კარგად ეთამაშებიან თესეველები, შემდეგ პასი ხარაბაძეზე და ეფექტური ჩაძე, მაღალი პარაშუტი ფარიდან ასლეტით არ ჩავარდა, ბერიშვილის ძალიან შორეული ჩასვლა. ისევ ბერიშვილი და ბურთი პერიმეტრზე, რომაშვილი დატოვეს თოთლაძე სასოლზე, გაუშვა ჩანება, გამოტანა მიშა ბერიშვილზე, პასი ისევ სამწამიანში და ეხლა უკვე ფევაძე ესვრის აუცილებლად და ჩააგდო. შემდეგ გავიდეს წინ. დრამრაითი გადაკიდა და ჩააგდო და უკვე წინ თესეულ. ეს ძირითად დროს რაც შეეხება ვინიცის, იქნებ დამატებით 5 წუთიანი ხილვაც მოგვიწიოს. შორეული ტყორცნა თოთლაძის ჩააგდო, მაგრამ მური მაკოლი ბერიშვილი სამიანი და ესეც ჩააგდო მიშა ბერიშვილი. ჩვენება ფრიმენისგან გამოტანა, კარგად გაათამაშეს ლომაშვილი, ჩასვლა სამი ქულა. გაიმარჯვა 91-85. გაათანაბრა სერიაში ანგარიში 1-1 და ისევე როგორც